და გავაფართოვოთ და მაკეტი ამას წინა ჩვენ ვაჩვენებთ და გვექნება ძალიან დიდი ცენტრიც ამ ეტაპისთვის. ეს აკმაყოფილებს იმას, რაც ჩვენ გვჭირდება. აი ნახეთ, როგორ აქვს აწყობილი ყველაფერი. მოდი ანი, აი როგორ არის აწყობილი აქ ყველაფერი. ავტომობილები არის გარეცხილი, გაწკრიალებული. აი წარმოიდგინეთ, იქ ერთი მანქანა გვაკლია, აქ მეორე გვაკლია, იქ მესამე. რატო? იმდენ მანქანას ყიდის, რომ ვერ ვასწრებთ ავტომობილის ჩამოყვანას და ამისთვის საყვედური უნდა უთხრა დირექტორს, რომ ადამიანი მანქანებს ყიდის და მანქანებს არ უგზავნი, შენ წარმოიდგინე. პირველი არის ჩაცმა, როგორ შეხვდები მომსვლელ კლიენტს. იმას შეიძლება ცუდად ეცვას, მაგრამ შენ ხო აქ დირექტორი ხარ, მენეჯერი ხარ, შენ უნდა დახვდე სვეცკად და ეს უნდა ქონდეს გაწკრიალებული ყველაფერი და ამიტომაც ყიდულობენ აქ მანქანას. აი ახლა შეხედეთ. ავტომობილი არ აყავს. ერთი ადგილი, ორი ადგილი, სამი ადგილი და ამისთვის კოტე, მოდი აქ. ავტომობილები მერე გუშინ რო გაიყიდა დღეს აქ უნდა იყოს, ეგრე არ არის. დღეს დასვენების დღე გამოვაცხადეთ. ახლა ქუთაისელს ხელს აფარებ, ხო? მაგრამ ქუთაისელი თბილისში დირექტორია. მთელი თბილისის გაყიდვების მენეჯერები აქ არიან. წამო გარეთ ნახოთ ყველა მერთა, წამოდით. წამოდით, წამოდით. აი ეს რაც გავხსენით, იმ დღიდან ჩვენ ძალიან ბევრი ავტომობილები გავყიდეთ და მთელი იმერეთისა და ქუთაისის მოსახლეობა არის მადლიერი და კმაყოფილი. ერთი ადამიანი არ ყოფილა ჯერ და არ მინახია, რომ მივედი და უკმაყოფილო ვარო, მაგრამ რამდენ ავტომობილს გაყიდი, იმდენი ტორტი მოაქვთ? ტორტებიც მოაქვთ, შამპანიურებიც მოაქვთ. კი, მაგრამ ის ტორტი არ ჭამოთ, იმიტომ რომ დიეტაზე უნდა დადგეთ, დიეტაზე. ტორტი აჭამეთ ამას, აი შეხედე დირექტორს. მოდი აქ, აი ტორტი უნდა ამას, დირექტორს უნდა ტორტი თორე. შენ და შალვას ტორტი რად გინდათ? კიდევ ერთჯერ. კიდევ ერთჯერ იმერეთის მოსახლეობას დიდი მადლობა გადაუხადოთ იმ ნდობისთვის, რასაც ჩვენ გვენდობიან. იმერეთის ხელისუფლებას დიდი მადლობა გადაუხადოთ, რომ დიდი სურვილი აქვთ, რომ სამომავლოდ კიდევ უფრო დიდი ცენტრი იყოს და ჩვენს ხვალინდელ დღეს გაუმარჯოს და ხვალინდელი დღე უკეთესია. მათე მოტორს გაუმა? გაუმა? შალვა! ჯოს! აი შალვა ხო ხედავ რა მაგარია. გისურვებთ წარმატებებს. ბედნიერად..